სად არის ჩემი პირველი სადგო რატომ გეცინება მართლა პირველია და თუ არ ჩერა მაშ რატომ ნავლო ეხოს კლავებო მიამბეთ რამე თქვენ ხომ ზემოდან ახურებთ ყველას საქმეში შეხედრ დაგთხოთ მიპასუხეთ ტირის თუ იცინის ან იქნებ ღელავს ეხოს კლავებო მიამბეთ რამე თქვენ ხომ ზემოდან დახურებთ ყველას საქმეში შეხედეთ დაგთხოთ მიპასუხეთ ტირის თუ იცინის ან იქნებ ღელავს Amen.